გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ გიორგი და ერთი პატარა პროგრამა აღმოაჩინე ჩემი 2006 წელს არის გაკეთებული, რომელიც არის ფილოსოფიური დანიშნულების ფოტოშორის პატარა ანიმაცია და მინდა აღწერო, აი რა, თუ ჯერ კიდევ ვერ ხვდებით, ანუ რა ხდება ამ ანიმაციაზე, აღწერ ახლა ამ ყველაფერს და მინდა თქვა ის, რომ ის უკავშირდება ფაქტიურად წინა ვიდეოსაც რელიგიის შესახებ და მომავალ შემდეგ ვიდეოსაც არჩევანის შესახებ კავშირშია. მოგოლოდ ეს პროგრამა გავაკეთე ისე გართობის მიზნით 2006 წელს, ეს პერიოდია, როცა ის ინის და იანის პრინციპი რომ გავიაზრე, გადავხარშე თავში და აი ამ წინააღმდეგობათა ფილოსოფია, ხო, ამ შემთხვევაში აი ეს წინააღმდეგობათა ფილოსოფია სათაშორის ფარდობითობის პრინციპიც ასახულია ამ პატარა ანიმაციაში. ახლა გეტყვით რა ხდება. ჯვარი ამ შემთხვევაში არის იდეალი, რელიგია ამ შემთხვევაში, შეიძლება სხვა რელიგია ყოფილიყო, რომელიც არის და მისი ფერი თეთრი ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი დადებითია მასში ამ იდეალში, ხოლო მუქი ფერები ამ ანიმაციაში ნიშნავს უარყოფით. და ქვემოთ არის ადამიანი, რომელიც არის ნაცრისფერი, შუალედური ნაცრისფერია, ვინც RGB სისტემა იცის, 190-190-190-ია როგორც მახსოვს. და რაც შეეხება ფონს, ფონის ფერი იცვლება უკიდურეს შავიდან უკიდურეს თეთრამდე. პროგრამულად ეს ადვილი გასაკეთებელია, ვისაც ესმის პროგრამირება, დიდი არაფერი არ არის, მაგრამ აქ რა მომენტებია მნიშვნელოვანი. კაცუნას და ჯვრის ფერი არის ფიქსირებული, არც ერთი ფერი არ იცვლება. მაგრამ ისინი გვეჩვენება, რომ იცვლება იმიტომ, რომ იცვლება ფონის ფერი. ანუ როდესაც ან მუქი ფერები ამ შემთხვევაში გამოხატავს საწინ მეორე წინააღმდეგობას, უკიდურესობას, პროფესორეთ, ეს არის უარყოფითი, ცუდი და ასე შემდეგ. და ამ შემთხვევაში ეს ფონი არის გარემო. ანუ გარემო, სადაც იმყოფება რელიგია, იდეალები, ანუ ადამიანები. ადამიანი რომ არის ნაცრისფერი, ხო, შუალედური ნაცრისფერი, ეგ იმას ნიშნავს, რომ ის მუდმივად არის ერთი წინააღმდეგობათა თვალსაზრისით, ანუ ინის და იენის თვალსაზრისით მუდმივად არის ერთ მდგომარეობაში. არ იცვლება რა, პირობითად ესე არის. აი როდესაც ფონი ხდება მუქი, ანუ ყველაფერი უარყოფითი ხდება გარემოში, ხო, კრიმინალი, რა ვიცი, ბოროტება, ღალატი, საშინელება, ხო, აი ეს ადამიანი, ნუ ჯვარი ხო, ნუ თეთრია, თეთრად ჩანს, მაგრამ აი ეს ადამიანი ჩანს ღიად, ღიაფრად. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ერთი კონკრეტული ფიქსირებული ფერია მთელი ამ ანიმაციის პროცესში, ხო, ის მაინც ჩნდება ღიაფრად. ეს რას ნიშნავს? რომ ის როგორც პიროვნება ამ ხასიათის და ამ მდგომარეობის, აი ესეთ ცუდ გარემოში დადებითად ჩანს, ხო? მეორე უკიდურესობის შემთხვევაში, როდესაც გარემო ხდება დადებითი, ყველაფერი კარგად არის, რა ვიცი, კეთილ სიხარული, ბედნიერება, ხო? ეს ადამიანი თუ იგივე მდგომარეობაშია, უკვე ჩანს პრინციპში ადამიანები, ისედაც ესეთი ვართ, ცირედ ვიცლებით, მაგრამ მაინც ნაცრისფერები ვართ, უკვე ჩანს მუქად, ანუ ცუდად ჩანს რა. მაგრამ საინტერესო რომ რაც ხდება ჯვართან, აი თეთრი ფონის შემთხვევაში ჯვარი ქრება. ეს რას ნიშნავს? რომ ამაზე ვილაპარაკე წინა ვიდეოში რელიგიასთან დაკავშირებით, რომ ანუ საჭიროება იდეალებისადმი რაფის არ არსებობს. და კიდევ რამე დავამატო, მე მგონი გასაგებია აქ მარტივი დიდი არაფერი არ არის, უბრალოდ სიმბოლურად აღწერს იმას, რაზეც ვილაპარაკე წინა ვიდეოში. და კიდევ რამე დავამატო, რომ აი ამ პერიოდში, ამ წლებში, მიუხედავად იმისა, რომ გააზრებული მქონდა ინსტენიანის ფილოსოფია მთლიანობაში, ხო, რა წარმოადგენდა და სამყარო რატომ ითვლებოდა, რომ სამყარო დგას ამ პრინციპზე, მიუხედავად მაგისა, მაინც მრჩებოდა კითხვები და კითხვა იყო ესეთი, რომელსაც მოგვიანებით ბევრი წლის მერე გავეცი პასუხი და ამაზე ვილაპარაკებ შემდეგ ვიდეოში ამ პასუხზე. ხოლო კითხვა მდგომარეობდა იმაში, რომ
აი თუ ეს წინააღმდეგობები ზუსტად თანაბარია მასში, როგორ არსებობს სამყარო, იმიტომ რომ თანაბრობის შემთხვევაში გვაქვს ბალანსი, გვაქვს სიცარიელე. სიცარიელე პოტენციაში ნიშნავს ყველაფერს. და აი მასში როგორ ხდებოდა, რომ საწყისად თუ ინი და იანი თანაბრად არის და ერთში არის ელემენტი მეორისა და პირველში მეორე ელემენტი მეორისა და მეორეში ელემენტი პირველის, აი მაშინ რა ხდება, როგორ იქმნება სამყარო. ამაზე ორი სიტყვა თვითონ შემდეგ ვიდეოში, რომელიც შეეხება არჩევანს. ამჯერად გმადლობთ ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.